აჭახლის ხეობაში ალტერნატიული გამშვები პუნქტის მშენებლობაზე ორმხრივი შეთანხმება მიღწეულია. ინფორმაცია შემოსავლების სამსახურში ადასტურებენ, თუმცა როდის დაიწყება მშენებლობა ამ ეტაპზე არ ხმაურდება. უწყებაში აცხადებენ, რომ ამ დროისათვის დოკუმენტაციის მოწესრიგება ხდება. აჭახლის ხეობაში ალტერნატიული სასაზღვრო გამშვები პუნქტის აშენების საკითხი დღეს აჭარის უმაღლეს საბჭოში საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარესა და ბათუმში თურქეთის ახლადანიშნული გენერალური კონსულს შორის საუბრის ერთ-ერთ თემას წარმოადგენდა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მხარეებმა ბათუმი რიზეს მიმართულებით საზღვაო ტრანსპორტის დანიშნვაზეც იმსჯელეს. ყურადღება თურქეთ-საქართველოს შორის ეკონომიკურ და ტურისტულ ურთიერთობებზეც გაამახვილეს. კონსულის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ეს მის კომპეტენციას ხდება, თურქეთის ტერიტორიაზე არსებული ქართული ტაძრების რესტავრირების და მათი ამოქმედების საკითხზე მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. მე შევთავაზე, რომ დააჩქარონ და გააძლიერონ მუშაობა ახალი გადასასვლელი პუნქტის მშენებლობაზე, რომლის იდეა დიდი ხანია არსებობს და ფაქტიურად შეჩერებული არის ერთგვარად. მე მხედველობაში ვხმა ჭახლის ხეობიდან ახალი გადასასვლელი პუნქტისა და აგრეთვე წინა კონსულისადმი მქონდა წაღებული ასეთი იდეა, რომ შეიქმნას და განხორციელდეს საზღვაო მიმოსვლა ბათუმისა და თურქეთის პორტებს შორის. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე ვიმჩელეთ საქართველოსა და თურქეთ შორის ეკონომიკურ, კულტურულ და სავაჭრო ურთიერთობებზე. ვიმედოვნებთ, ჩვენი თანამშრომლობა ყველა ამ მიმართულებით კიდევ უფრო გაღრმავდება და გაფართოვდება.